ჩაგავიწყდა მანქანა, ჩაგაჯანო და ისე წაგიყვან სახლში. დამავიწყდა, ხო? მე თუ დაგავიწყდა, მიდი ჩამაჯინე. არ მახსოვდა. ახლა ჩამაჯინე. ახლა იქნება კი გახსოვდა. არ მახსოვდა, დავავიწყდა. რა ხმა მაღლა მითხარი, არ მესმის კაცო. მანქანაში ჩამაჯინე და ისე წამიყვანე სახლში. გოგო. რა უნდა კითხო, რომ ჩაჯდები მანქანაში? ხო, უნდა ვკითხო, მაგრამ მანქანა რო არაა ჯერე მოსული, თუ კია, მე წამოდი ჩამაჯინე მანქანაში და წამიყვანე სახლში. აი? შენ რა მანქანით გინდა რა სახლში რო წაგიყვანო? იმით, თეთრი. არა, ფირმა რა მანქანით გინდა? შავით. BMW-ი, მერსედესით თუ რითი? იქინდა და შავით. რო წამიყვანო, მიდი ახლა მალე ხო არ დაგავიწყდა, ა? აღარ მახსოვდა, დავიწყებული მქონდა. მერე ახლა წამიყვანე. მანქანა არ მყავს დღეს, რა ვქნათ? მე რო არ გიშვებ როგორ გა მერე სხვა მერე შავი მანქანა რო აყენია, ეგ? მომისმინე, მე რო არ გიშვებ როგორ გაყვები? რა? მე რო არ გიშვებ სახლში. გამომხვედრე, რატო არ მიშვებ? რატო არ მიშვებ? სანამ შენი მამიკო არ მოვა, არ გაგიშვებ მანამდე. არ მოდის, იმას ეზარება რო დაურეკე, არ მოდის, არ დაგიჯერა. ხო ყურებ, არ დაგიჯერა. მოვა. და მე რომ საჭმელი არ ჭამს. წოვებს შენი ბავშვი თეყრა. რას გიზომს? მერე საჭმელი რო არ ჭამი, მამიკო? გამლახავს. მერე? და თიკო უთხარი, რომ მოვა ჩემ მამიკო ბაში და ბაში რომ მოვა ჩემ მამიკო უთხარი შეურიგდი ახლა ამბობი. ხო. მე რა შეგირიგდება? როგორ წოვს ბავშვი თეყრა? უთხარი და შემირიგდება. თუ არ უთხარი რაფერ შემირიგდება. თუ არ უთხარი არც ახსოვს იმას. მე როდის დევენდული. მომისმინე, ბოდიში მოუხადე მამას და უთხარი აღარ გაგაბრაზებ თქო და შეგირიგდება. მოუხადე. არ აღარ ვიკიდებ, არ ბაღში თქო უთხარ. უთხრა. შენ წამიყვანე და უთხრა. ეს როგორ წაგიყვან მე თუ არ გაგიშვ? არა, მაკამასწავებელი არ გამიშვი მერე. როგორ გაგიშვი? მანქანაა ეგ დაყუდებული. მარი მამიკო რო დააყუდა იმით წამიყვანე. რა უჭ? დედიკო უნდა მოვიდეს არა მამიკო ისე ვერ გაგიშვ. დედიკო დავიწყდა. შენ რო დაურეკე დავიწყდა. არ მოდი. მოვა, რომ მოვა და რო პექრობ თეკლამ საჭმელი არ ჭამა და რას გიზამს მამა? რა უნდა მისცეს? გამლახავს..